ჯობათ რავალ ნათლისღებას დაესწარით. ახლა ბატონებო, განახებთ თუ რა ხდება ოქტომბრის ბოლოს დაყენებულ თაფლის სარაღე მასალაში. ოქტომბრის ბოლოს დავაყენეთ. ავი ვიდეოც მაქვს დადებული მაგასთან დაკავშირებით. და მის მერე დუღს ეს ჩვენი თაფლის ღვინო, ასე ვთქვათ, და სიცივეების გამო გააჭიანურდა მთელი ზამთარი. და ახლა ვნახოთ, აბა, ეს ერთი კასრი, ეს მეორე კასრი. ბატონო, აი ჩვენი თაფლის მასა. აი ბატონებო, როგორი თაფლის ღვინო გვაქვს. დუღს, გადადუღს. მაგარი. გავსინჯი ახლა და ცოტა არის კიდევ დარჩენილი სითბო. ნუ სიცივეებმა, ასე ვთქვათ, შეაჩერა დუღილი, შეანელა, უბრალოდ დუღილი. რაც საბოლოო ჯამში ცუდი ნამდვილად არ არის, თავარია დადუღდეს მასა. და პირიქით, რაც უფრო ნელა დუღს მასა, ხო, მეტ არომატს იტოვებს, თაფლის და ფიჭის არომატს მეტს იტოვებს და უფრო გემრიელი არაყი გამოდის, დისტილატი გამოდის, უფრო გემრიელი. ეს ჩემი პირადი გამოცდილებიდან, უბრალოდ ამდენი ხანი მართლა არ გამჩერებია. მაქსიმუმ 2 თვე, კი ბატონო, მაგრამ ეს უკვე რამდენია გასული, ოქტომბრის ბოლოს დავაყენე და 3 თვე გავიდა უკვე და და უკვე გამოსახდელი იქნება ცოტა ხანში. ნახოთ, გადავიღებ ვიდეოს თვითონ გამოხდისას თანამედროვე აპარატში, დისტილატორში და ნახოთ როგორი გამოაჩვდი, არ უნდა გამოვიდეს წაბლის თაფლია შიგნით, თითოში 40 კილო, 80 კილო თაფლია ამაში გაშვებული და ფიჭა, ანათალი ფიჭა საუკეთესო და რასთავარია ღვინის საფუარი. თეთრი ღვინის საფუარი, სპეციალური ღვინის საფუარია, რომელიც არ გაჩერდა მიუხედავად სიცივეებისა და ბოლომდე ადუღებს ამ მასას. აბა წარმატებები, როდესაც უკვე გამოხდის პერიოდი მოვაკიდე ვიდეოებს და ვნახოთ როგორი არაყი გამოვა. დისტილატი ბოდიშით. არაყის ხურსო რაღაცა, დისტილატი გამოვა, ამიდან არომატული, ასე ვთქვათ. აბა, გაიხარეთ.